ვინ დაზარალდა ამითი ადგილობრივი მოსახლეობის ამ კონკრეტულ ნაკვეთებში არის თუ არა გადმოსული ეს უკანონო კონსტრუქციები, რომელიც ახლა ჩვენ თვალით ვნახეთ და ეს დღევანდელი დღე ალბათ ფაქტია იმისა, რომ რუსეთი არ ჩერდება საოკუპაციო ძალა. არიხევს უკან და პირიქით მაქსიმალურად ცდილობს ყველანაირად, რომ ეს გამწვავოს სიტუაცია, აწყობს პროვოკაციებს. როდის მიიღეთ ეს ინფორმაცია? მიმდინარეობდა სწორედ ეს პროცესი. გუშინ საღამოს ჩვენ ინფორმაცია გვქონდა, რომ კონსტრუქცია რაღაც გაურკვეველ კონსტრუქციებს უკვე აწყობდნენ აქ რუსი სამხედროები. ეს პროცესი დაიწყო 6-ში თუ 7-ში? ჩვენი ინფორმაციით თვით პროცესი, ეხა რასაც ხედავთ, ინსტალაცია ამ ბოძების დაიწყო გუშინ 7 აგვისტოს. ამ ეტაპზე არ მიმდინარეობს არანაირი სამუშაოები, შეჩერებული ორჯერ იქნა უკვე ცხელი ხაზი ამოქმედებული ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მეშვეობით იმ ეპიზოდზე, რომელსაც სავარაუდოდ გუშინ ჰქონდა ადგილი და რა თქმა უნდა არის აბსოლუტურად მიუღებელი უკანონო და თან ძალიან პროვოკაციული ჩემი აზრით სწორედ ამ დღეებში ამას არანაირი გამართლება ლეგიტიმაცია არც სხვა შემთხვევაში და არც სხვა დღეებში არ ექნებოდა, მაგრამ გასაგებია რომ ამ დღეებში კიდევ უფრო მტკივნეულად აღიქმება ჩვენი ძალისხმევა ახლა და შესაბამისი უწყებების მიმართული არის იქითკენ, რომ რა თქმა უნდა ამოწურული იქნას ასეთი უკანონო მოქმედებები, არ კონდეს გაგრძელება და ადგილზე თუ კი რაიმე ტიპის ზარალი აქვს მოსახლეობას, ან რაიმე დამატებითი დაბრკოლებებია შევისწავლოთ და მოსახლეობას გვერდში დავთვალოთ. მე რაც ვიცი, არის გარკვეული სეგმენტის მშენებლობა, ვერ გეტყვი ზუსტად რამხელა დამატებით, როგორ არ დავინტერესდი დღეს რაც ამაქვს იმას გეუბნები, დავინტერესდი და რომ დავინტერესდი, იმიტომ მოგახსენებთ ამ დეტალურ ინფორმაციას.